Ასე, გუნდების პირდაპირეს ეშინ. Мы ხო ვისაუბრებთ ესეთ თემაზე, ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული თემაზე. რა ხედავ ახლა? ახლა და რამე სხვა არ გახსენე. ეხო ხედავ, ეხა ფეხზეც რო აუდგე და გავიარო, არათუ საწეს რო მიუძე, არ პოტენციური მკვლელი, ფეხითაც კი. მეც ეს სათვალე, რომელიც იმას ეკეთა აჩვენებს, როდესაც ხარ ნასვამი დღის სით როგორ ხედავ და ეს ღამით და მაგრამ აბა ღამითაც მოწმე. ფაქტობრივად 0-ის ტოლია ხედველობა. აიმე. რა თქმა უნდა, ეს არ არის უბრალო სათამაშოები, ეს გახლავთ გაეროს სოფლიო ორგანიზაციის მკვლევარების კვლევების შედეგად შექმნილი და ეს რეალობა. ნუ ესეი ეს რა საშინელება. კიდე ალკოჰოლის შემცველობა რამდენი არის სათვალეებზე იმ დროს, როცა ამ სათვალეს იყეთ. კარგი, თქვენ ის წარმოგიდგენთ. თემა სხვა, თორედ ამ შემთხვევაში ეს რაღაც. ამ თემაზე ვსაუბრობთ, რომ საწესთან უნდა ვიყოთ ღიზლად იმისათვის, რომ შემაშფოთებელი სტატისტიკა ცოტათი მაინც შემცირდეს სიკვდილიანობის სოფლიოში. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს თეა შამათავა, რომელიც სწორედ ასეთ შემთხვევის დროს გახლავთ დაზარალებული, მაია ქობალია, საქართველოს ალიანსის უსაფრთხო გზებისთვის აღმასრულებელი დირექტორი, ანა ბარქაია, ფსიქოლოგი და გიორგი ბიჭაშვილი, 112-ის განყოფილების უფროსი. დიდი მადლობა, დირექტორი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის ჩვენს სტუდიაში. საინტერესო თემაა ძალიან აქტუალური. სტატისტიკა, რომელიც გვაქვს და დავხედეთ ამ ფურცებს და ნახეთ, არის რომ რაღაცა საშინელი სტატისტიკა, სხვა სიტყვას ვერ იპოვე ალბათ. ეს ცოტა ნერადასაჯერებელია ალბათ, ამაზე უფრო მეტი უნდა იყოს საუბარი, ამაში დარწმუნდით, ჩვენ როდესაც ამას გადავხედეთ, იმიტომ რომ ეს მოიწოდეს აბსოლუტურად ყველა. მოდით ეს საშინელებას მოგვაქვს ჩვენს მაყურებელსაც. ეს ციფრები აბსოლუტურად სწორად აღნიშნეს, არის მართლაც ძალიან საშინელება და ძალიან ხშირად, როდესაც სხვადასხვა შეხვედრებზე დავდივართ ხოლმე ამ კამპანიის საწესთან ფრიზად ფარგლებში, რომელიც 2011 წლიდან დაიწყო, სხვადასხვა ვიდეოებსაც ვაჩვენებთ, ქართულს მათ შორის უცხოურსაც, გვეუბნებიან, რომ ძიმე კადრებია თუ არა. და ჩვენ ვეუბნებით, რომ ძიმეც არის და ასე ისეთი ძიმე, მაგრამ ჩვენ რამ უნდა შევიკავოთ თავი ამ ძიმე კადრების ჩვენებისგან? რამდენად სამწუხაროდ ამ დაიწყოს და ბანალური, იმიტომ რომ ყველა ამ ციფრების უკან ახლა მე რასაც წავიკითხავ, თქვენან ცოცხალი ადამიანები, ისინი რომლებიც უკვებიან ამ ავტოკატასტროფის შედეგად, ან ისეთები როგორც თეა არის, რომლებიც მთელი შემდეგ ცხოვრების განმავლობაში რაღაცა ტრავმასთან უწევთ ცხოვრება და ეს მეტად ძალიან კარგად გავიაზროთ კიდევ ერთხელ. ხოლო ციფრებსაც შეეხება, მხოლოდ 2012 წლის სტატისტიკა იანვარ-დეკემბრისა რომ ავიღოთ, სულ არის რეგისტრირებული 5359 საგზავო სატრანსპორტო შემთხვევა, 5359. თუ საქართველოს მასშტაბებს გავითვალისწინებთ, ეს ციფრი არის ძალიან დიდი. ერთის საგანგაშოა და ამხელა ციფრებზე ფარაბარაკი. ანუ ყველაზე ბევრი აქედან არის, რა თქმა უნდა, სიჩქარის გადაჭარბებით და შემდგომ უკვე მოდის ნასვამობა, თუ დაგაინტერესებთ. 256 საქსაო სატრანსპორტო შემთხვევა არის, რომელიცაც დაიღუპა 22 და დაშავდა დაახლოებით 400-მდე ადამიანი. მხოლოდ ერთი წელს განმავლობაში, ანუ დეკემბრის წელს. როდესაც დღესასწაულებია, ხა ესეც კარგად მოგეხსენებათ, ან როდესაც ზაფხული, კიდევ უფრო იმატებს ეს ციფრები, გამომდინარე იქიდან, რომ უფრო მეტი საშუალება არის. სიმის და შესაძლოა მილიონი სერვისი არსებობს, რომ არ დაждდეს საჭესთან. სასამართლოს კიდეს დამთხოთ ახმარება არ და ახლა ხო და იქ დატოვე არ გიუძებო, ეხა ეს ყველა საქმე ისეთ რა არის, რომ აბსოლუტურად ყველა მიცის, რომ ნასვამი საჭესთან არ შეიძლება და ეს არის საფრთხე დაждდომა. მაგრამ როდესაც სვამ, მე ალბათ რა გემართება ის იმას? ამ დროს რა ემართება ადამიანს? და ისიც გემართება, უკეთ ვატარებ ნასვამი რო ვარ, ანუ უფრო სიამოვნებს. ნუ ეს არის ეხა ეს ამაზე იქეთ უფრო რა ვიცი გამიგია ბევრი რომ გათავისებული არ არის, ეს არის დანაშაული და რასთან გვაქვს საქმე? აი ფსიქოლოგიურს გავყვეთ და შემდეგ უკვე საერთოდ ჩვენ ადამიანებს გონია რომ რაღაც ჩვენ არ შეგვემთხვევა არასდროს. თუნდაც დავტოვა საგზაო შემთხვევა. როცა ადამიანი არის თვალი, რა თქმა უნდა დარწმუნებულია რომ არ შემთხვევა ავარია. ამ დროს ნასამდგომელებში ყოფი ადამიანის ფსიქიკური ფუნქციები არის შენელებული, რეაქციების დონე არის ძნელი. ასე მხედველობა ძალიან უკეთ იმატებს და შემდეგ სიწოს ავტოსაგზაო შემთხვევებს. სწორედ ამიტომაც არის
სიყვალის დროს. ხო, ეს თითქოს ასე ყველა მიცის, მაგრამ ამ დროს აი თეორიულად ვიცით, მაგრამ პრაქტიკაში ამის განხორციელება რაღაცა უფრო მეტი ის გეძლება, ალბათ უთანამშრომლო. ამის აღიარებაც რომ არის ყველაზე მეტად. ხო, ეს გასამ, ხო, ეს სიჩქარის განს ასათნოს ისეთი სასაცილო არ არის, უფრო პარადოქსულია. საერთოდ მანქანა იმისთვის გამოიყენეს, ახცოტა რომ გადავხვით, რომ სიჩქარე თქო უფრო სწრაფი ყოფილიყო მიმოსვლა, ხო, ტრანსპორტირება. და დღესდღეობით ყველაზე დიდი მკვლელი ავტოკატასტროფებში არის სწორედ სიჩქარის გადაჭარბება. მაგრამ სიჩქარის გადაჭარბება ძალიან ხშირად გამოწეულია ნასვამით. რასაგრძნობი. იმიტომ ნასვამს ხო გონია რომ უფრო ნელამედის უნდა ვიდეს მიდის. და გარისკის უნდა ამ დროს უფრო მეტად მატულობს, რა თქმა უნდა, ნასვამს. ხო, ну, რეგულაციები. რაც შეეხება ასტრომეთთან დაკავშირებით, ჩვენ ვართ სამსახური, რომელიც საგანგებო სტაციების მართვის ცენტრი, რომელიც უზრუნველ ყოფს დროულ დახმარებას მოქალაქეთა დროულად მოხდეს აღმოუჩინოთ დახმარება მათ, როდესაც ესეთ შემთხვევა ხდება და მაღალ პრიორიტეტულ საქმეებად არ გამოყოფილი ზუსტად, როგორც ავარია ხდება. ჩვენ აი სტატისტიკა ახლა რაც თქოს მართლაც ავალალობა საქართველოსში და ჩვენ მე ვიტყვი სტატისტიკას, რაც ჩვენთან ფიქსირდება, რა ინფორმაცია შეტყობინება ჩვენ როცა მოქალაქე ვირეკავშირს დახმარება ჭირდება. დაახლოებით ეს თბილისი აღემატება, 4-ჯერ აღემატება რეგიონების მასშტაბს, ესე რომ ვთქვათ. თბილისში მაგალითად ადმინისტრაციული შეჯახები, ნუ აქ მოიზრდება მთლიანად ყველა დაახლოებით 7000-ამდე, 8000-ამდე წადის. ეს არის ერთი წლის მონაცემი არის, ერთი წლის მონაცემს გეუბნებით, აქედან დაახლოებით 3000 არის შეულს დაზიანებით, აი ამ შეჯახებიდან გამოწეული, ხოლო ქვეითზე შეჯახება დაახლოებით ფიქსირდება 1400 თბილისის მასშტაბით. რა შეეხება რეგიონებს, ეს არის 2000 არის რეგიონებში ადმინისტრაციული შეჯახებები, 1800 ფიქსირდება შეულს დაზიანებით, ხოლო დაახლოებით 400-ამდე ეს არის ქვეითზე შეჯახება რეგიონების მასშტაბით. ეს ქვეითების დაჯახება, ქვეითების პასუხისგებლობაც ამ დროს ალბათ ასე ძალიან დიდი სამუშაოა, ხო? კი, აუცილებლად. ქვეითები, რომელსაც არიცავენ, ან თუნდაც ხანდახან ისინიც არიან, ხო, ნასხლეტგამარეობაში. როგორც წესები განსაზღვრული არის, როგორც ყველასთვის უბრალოდ ეს არის დაცვის, რაც არ უნდა სადაზჯელო ღონისძიება შეიძლება გატარდეს და რამდენიმე დღის წინაც მოხდა დაჯერება, ციკლის შემთხვევაში იყოს დაჯერება მოხდა, მაგრამ აქ თვითონ მე მგონი მენტალურადაც უნდა მოხდეს და ხალხმა უნდა გაითავისოს რასთან არის საქმე. ეს არის თვითონ ის ადამიანი, ახლა მართალი ზანა რომ ეს არის მკვლელი არის ადამიანი, ვინც დაუშვეთ ასვამ მდგომარეობაში და გადაჭარბებულ სიჩქარით მოძრაობს, იმიტომ რომ აქ უმეტეს შემთხვევაში მთავრდება სავალალო მდგომარეობა. თუმცა დამეთანხმებით ალბათ რომ ნასვამი ძღოლი ბევრი პროცესში შევიდრა, ნასვამი ქვეითად მოსწიარულე, ხო, ახლა ამაში ორი აზრი ნამდვილად არ არსებობს და რეგულაციები ალბათ ძღოლისთვის უფრო უნდა იყოს. ანუ როგორ არის ქვეითად მოსწიარულე ნასვამი საკუთარი თავისთვის არის პირველ რიგში ძალიან საშიში. ოფიციალურად პოტენციური მკვლელია. მაგრამ პირდაპირ ციხეში წავიდე. ციხეში წასვლა ერთია თან. შემიმართეს მე რაღაცა. აუბედურებს სხვა ადამიანს, რა თქმა უნდა. ეგეთ დროს ძღოლი აგებს პასუხს. ძღოლი აგებს პასუხს და ორივე მხრიდან უნდა მოხდეს. ასომობაზე ჯარებები ვიცით ყველგან, ხო, და ბევრი ამბობს და მეც მათ შორის მithkos არეთხერო, ბევრგან ბევრი, მაგრამ ამ დროს ახლა დაუფიქდები საგონებას და როცა ესეთ საუბარი მიდის სტუდიაში, ალბათ აქ რაღაცა რაოდენობაზე საუბარი არ უნდა იყოს, იმიტომ უნდა იყოს ბევრი. ასევე ქვეითების დარღვევაზეც უნდა იყოს ალბათ ცოტა მკაცრი, იმიტომ რომ ეს ხერხი ყველა ქვეყანაში მუშაობს. მე იმიტომაც კი არ ვამბობ. ზას და იქ სადაც ბოდიში რო გაწყვეტილებ, სადაც არის გაკეთებული ქვეითებისთვის ხიდი გადასასვლელი. არავინ ასაკ 100-დან 99%-იც კი არის. დადიან მაინც კი. პირდაპირ გადმოდიან და ეგე დროს თან იცი როგორ ამაღლებული ბორდიულია. ხიზელიც რო იყოს და ფეხი აუსრიალდეს პირდაპირ ჩემი მანქანის ქვეშა. მე რა დავაშავე ეგ. ჩვენ მნიშვნელოვანია რომ ამ კუთხით მოხდეს ისეთი აქცია, რომელიც საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებას შეუწყობს ხელს. აი თუნდაც იქ როგორც თქვენც ახსენეთ, ქვეითა გადასასვლელი ხიდები, მიწის ქვეშა გადასასვლელები, ზებრა გადასასვლელი, რომელსაც არიყენებენ ქვეითები. აი ზებრა გადასასვლელი. იმისთვის რომ რაღაც ქცევა, ახალი ქცევა ჩამოყალიბდეს, უნდა მოხდეს ამ ქცევის დასწავლა, რომელსაც ჭირდება უცილობად შედეგები. მაგალითად ქვეითი, რომელიც გადადის მუდმივად ზებრა გადასასვლელი და არასდროს არ უთმობს მძღოლი და ეს მეორდება ბევრჯერ, არ გამოიყენებს ზეპროგენდასასკურს. ამიტომაც ეს ომში გადასვლა რო შეიძლება რა თქმა უნდა გააჩეროს მანქანას. საზოგადოებრივ ყველგან ჩერდება. მე მაგალითად მანქანა. აი თქვა ლიგის ფინალზე რო წავალ და მიწევს 5 დღე იყოფნა, ეგ გადავეწყო, მეტყობა რომ დამინახავე შორიდან აცერები გაგიცდები და აქ რო ჩამოვალ, აქ რო გადავდგა ვერთ ფეხს და აქედან ეს დიდი საყირი და კიდე გამოგლანძღავენ, ანუ თქვა, ანუ
იქ არის ჩვევა, არ ჩოულებრივი ამბავია. კულტურა. შე პრივილეგირებული ხარ, მანქანით რომ დადიხარ, ეს ესმის ყველას ბავშვობიდან, სკოლიდან, ბაღიდან, ოჯახებიდან და ეს მეორე იცი, რომ შენ პრივილეგი შენ მანქანით ის ფეხი დადის. ყველა ნებისმიერ შემთხვევაში პატრიონას ცემას და დაუთმო. კარგი. ეს ძალიან მარტივია ალბათ რა. მოდი თეასთან მინდა უბრალოდ გადავიდე და მოვაყოლოთ მის ისტორია, რომელიც ალბათ უფრო ბევრად დამაჯერებელი იქნება, ვიდრე ხა ჩვენი აქ საუბარი ხო ისტორია. ჩემი ისტორია ის არის, რომ 98-ში მოვყევი ავარიაში და მძღოლი იყო ნასვამი. ნასვამ მდგომარეობაში. სადაც თქვენი ჯეკით მანქანაში. დიახ, მიკროავტობუსი იყო. დიახ. ნასვამი იყო მძღოლი და სიჩქარით მოდიოდა და აქედან გამომდინარე ვერ დაიმორჩილა საჭე და ხოთა ესეთი უბედურება დავზარალდი მეტავში. ეს ხდებოდა თქვენ სადაც იმყოფებოდით იმ ტრანსპორტის ზოლი იყო ნასვამი? მოკითხე უკვე. არა, მე დაუსტე მომენდო და ამიტომ მაგროზეც რაღაც მინდა თქვა რომ ალბათ ჯერ თვითონ ხო გააკეთა ამ კაცმა ეს და ადამიანი აი დააზარალა ხო? ხო, ალბათ უნდა შეატყო და არ უნდა ჩაზე და უნდა გადმოათრიო მანქანი და ალბათ არ რავი ცოტა ისე გამომდის ხე ალბათ, მაგრამ საერთაშორის არ ჩაგვიჯენია იყო ესეთი, ნუ პოლიცია ყველა მოვიდა, მაგრამ არ ჩაგვიჯენია ჩვენი იმიდან გამომდინარე, მე არ მინდოდა რომ რამე დაშავებოდა მძღოლს, უბრალოდ ისიყო რა მე დავშავდი მაშინ, ეს არ მიცოდი, მაშინ ვიცოდი რომ დროებითი იყო რაღაცა ერთი თვე და გაივლიდა ყველაფერი. ან მას შემდეგ ეტრში 16 წელია უკვე ეტრში ვიზიარა. იცი რა მაინტერესებს თქვენ მას შემდეგ თუ ერთვებით აი ამ აქტივობებში რომ ესეთი შემთხვევები შეიძლება და თქვათ უშუალოდ თქვენს გამოცდილებას თუ იყენებთ. კი, როგორ არა, ამ ბოლო 5-6 წელია რაც ჩავერთე, იმიტომ რომ მანამდე ჩემ თავის გამოყვანას დაუთმე და ძალიან გამიჭირდა, ეხლა ვღელავ რომ ვიხსენებ ამ დღეს, ჩემთვის ეს ძიმე დღე არის და ну, ეს ბოლო 6 წელი, 5-6 წელია, რომ ინტენსიურად ჩემს გომარობას უხსნი ხალხს, არიან ისეთი ეტლით მოსარგებლენი, რომ იმათვის ახალი, ანუ ვინც წელს მოყვა, ისინი უფრო მძიმე დარიან და მე უზიარებ, რომ ის კი მძიმე არის, მაგრამ მაინც ცხოვრება გრძელდება და მაინც უნდა გავაგრძელო ცხოვრება ასეთზე. ჩვენი ძეთი ეს ძარავი ამ სტუდენტები, მთელი ჯგუფი ბავშვები სტუდიოდან ანალოგიურ შემთხვევაში ყველა არც ერთი არ გადარჩა. აკვე თბილისთან იყო ტრასაზე მოხდა ეს ყველა ის ალბათ ამას დაკვირდება არ დავიწყე. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ეხლა კვირეულზე გადავიდეთ, რას გულის ხომ და როგორ წავა ეს ყველაფერი. ესე იგი, ეხლა საერთოდ 2010 წლიდან 2020 წლამდე აღინიშნება გაეროს საბრძოლო საფრთხეების 10 წლეული, ესეთი 2011 წელს უცებ ჩვენი კამპანიის საწესო ფიზად გახნიჩა, ერთი ამ სოციალურ საგანმანათლებლო კამპანიით. და ყოველ წელიწად 6-დან 13, 12, 13 მაისამდე აღინიშნება სხვადასხვა აქციები ქუჩაში, სკოლებში, უნივერსიტეტებში. მაგალითად სასწავლებლებში ჩვენც ბრიტანულ ქართულ აკადემიაში შემდგომ შავი ზღვის უნივერსიტეტში მივდივართ ახალგაზრდათა შესახვედრად, იმიტომ რომ აი როგორც ძალიან სწორად აღნიშნეთ თქვენ, მაინც საბოლოო ჯამში მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ პრობლემა არის და ამას შეურაღებელი თვალითაც ხედავთ, ხო? პრობლემა არის ქვეითების, არა აღნიშნება ჩვენ ქვეითები ვიქნებით მსხოლები, ტრანსპორტით მოსარგებლეები, მოპედით, ველოსიპედით მოსარგებლეები, პრობლემა არის საგზაო საფრთხეობა განსაკუთრებით საქართველოში. პოტენციური, ხო, ამიტომაც ჩვენნობისაგვრად გამოსავალი რა შეიძლება რომ იყოს. ყველაზე პირველი და კარგი ახალი ამბავი ის არის, რომ უმრავლესობა 93% ყველა ამ საგზაო სატრანსპორტო ავარიებისა რაც ხდება არის პრევენცირებადი. აი ეს არის ყველა საინტერესო ამ ამბავში, რომ გამოწვეულია ადამიანური ფაქტორები და ნასვამობა, ან თქვათ რაც კონცერნ აღმოჩნდა, ფეხით გადარბენა იქ სადაც არ უნდა გადახვიდე ზებრაზე და შემდეგ ან ქვეითები წოდავენ ან ძღოლები. ამიტომაც გაერო შეგვიძლია ამის თავიდან აცილება. შეგვიძლია აბსოლუტურად თავიდან აცილება. ამიტომაც გაერო, რადგანაც გაერო ერთად ისეთ საკითხებს აშუქებს, რომელიც ყველაზე უფრო მეტად თემ სოფლიოს აწყობს, არამედ ერთთან რომელიმე ქვეყანას გლობალურად. ამიტომაც 2010-20 წლები გამოაცხადა მთელი დეკადა 10 წლეული, რომ მიუძღვნა საგზაო საფრთხეების საკითხებს. მათ შორის ყველაზე უფრო მეტად წვავეთ, რა თქმა უნდა, სიჩქარის გადაჭარბება, ნასვამობა და ფეხით მოსიარულეების პრობლემები. და როგორ უნდა გადაიჭრეს ეს საკითხი? საქართველოში მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ განათლება და თვითშეგნება არის ამოსავალი წერტილი. რა თქმა უნდა, მოწესრიგებული გზები, ინფრასტრუქტურაც, ასევე აღსრულება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მაინც თუ ჩვენ პირად თვითშეგნება გვექნება, ირაც დიმამაც აღნიშნა, როდესაც ხდებით უცხო ქვეყანაში, ძალიან გვიკვირს ეს, რომ კილომეტრის იქით დაშორებით, ან კილომეტრ ნახევრით შეიძლება, როდესაც ნახავენ რომ ზებრაზე გადადიხარ, გიქმობენ გზას.
იმიტომ რომ თავიანთი უპირატესობა როგორც მთავრისა არ დააფიქსირონ ჩვენთან როგორც ხეითან მიმართებაში და ჩვენ ახლა რა თქმა უნდა წინა გადაცემებში აღნიშნეთ სხვადასხვა თემებზე იყო საუბარი სოციალურ საკითხებზე არ უნდა დამთავრდეს ან ჩვენ როდესაც კამპანიას საჭესთან ხვიზათ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას ვიტყვით ჩვენ არ ვუკზავთ რა თქმა უნდა დალევას უბრალოდ ნასვამი არ უნდა მივხდეს ძღოლი საჭეს იმიტომ რომ ეს არც ჩვენით არც უამრავი სხვა ადამიანის ხომ არ გიფიქრიათ რომ მიმართოთ შესაბამისავის განათლების სამეცნიერო ინსტიტუტში იქნება რომ სკოლაში რაღაც საგანად იყოს არის საგანი იყოს ეს რო ეს ოფიციალური საგანი არის აი გიორგი ხო ხო ჩვენ ხო რომ მიდიოდა და ჩვენი პრობლემები ხო 10 კლასებზე დავხურო და 12 ამშობლად აი ეს როგორც 12 არის ამ ხო 12 ამ შემთხვევაში არის ჩართული როგორც ასე რომ ვთქვათ დამხმარე არა პრევენციის საშუალო უკვე სხვა სამსახურებს ეევალებოდ რომელიც ეს მომხდეს და მე ვფიქრობ რომ ეს გაკეთდება უცილოდ ახლა მომავალში უბრალოდ მე აქ ვიტყოდი რომ ჩვენ რაც შეეხება ამ შემთხვევაში მე როგორც სამინისტროს წარმომადგენელი ასევე 112-ის დავიწყვი რომ ნუ სამინისტრო პირველ რიგში ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ დაცული იყოს მოქალაქე და უსაფრთხოება და უზრუნველყოს ეს ამიტომაც შეიქმნა 112 რომ დროული დახმარება მოხდეს მოქალაქეთათვის დროულად აღმოუჩინონ და ოპერატიულად აღმოუჩინონ ჩვენი აი ამ ერთიანი ნომრის პრინციპი თუნდაც აქ შეიძლება ცოტა რეკლამა გამომდის მაგრამ ვიტყვი რომ ერთიანი ნომრის პრინციპიც ეს ამიტომ შეიქმნა რომ მოქალაქე როცა რეკავს და დროული დახმარება ჭირდება ადრე იყო რომ სამ ნომერზე რეკავდა ხდებოდა აი ამ ზაღრევ ერთმანეთში ეხა უკვე შეიძლება ერთიან ნომერზე ერთიანი დახმარებით ყველაფერს გამოძახება მოხდეს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თუმცა რაც უფრო იშვიათად დაგჭირდება თქვენი მომსახურება მით უფრო ანუ პრევენცია ამას იძახე რომ პრევენცია უნდა მოხდეს უკვე მანამდე სანამ ეს უკვე სამინისტრო ხო სამინისტრო თუ არ აყובה არ გამოვარ ხო რა თქმა უნდა სამი არ ფედერაციები კი რა თქმა უნდა აი გარემოს კვირეული რა დავასრულო. გარემო, ესე იგი გაერომ კოლერები დაადგინა რომ 19 ადგილზეა დღეს დღეობით სიკტილიანობის მიხედვით ავტოკატასტროფები და 2020 წლისთვის იქნება 15 ადგილზე. სიკტილიანობის მიხედვით არ დაგავიწყდეს რომ ისეთი დაავადებების გვერდით არის როგორც თქვა სიმსივნე რომელიც არ იკურნება. მაშინ როცა საგზავსატრანსპორტო შემთხვევები არის აბსოლუტურად პრევენტირებადი. ამიტომ გამოცხადა ის ადგილი ყველა ქვეყანაში 70 ქვეყანაში აღნიშნება და ჩვენთანაც მათ შორის 2011 წლიდან მართავთ თეორიულ ყოველკვირ შეხოთეს ახალგაზრდებთან. რაც შეეხება მე მითხრა ის საგზავსატრანსპორტო შემთხვევა ძალიან ხშირად ვიყენებ. ძალიან ბევრ ქვეყანაში გაერო მაგზავა სიტყვა შემთხვევა. ექსიდენტ აიგზავლათ, იმიტომ რომ მაშინ გამოდის რომ ეს არის შემთხვევა, შემთხვევითობა. მაშინ როდესაც რეალურად ეს არის შემთხვევა. და თუ შესაძლებელია რომ თქვენ თვითონ მედიას ყველაზე დიდი ძალა აქვს 18 საუკუნეში ჩემს ოპერაციაში. ავარია, ავარია, ავტოსაგზაო ავარია, ავტოსაგზაო კატასტროფა, ფატალური შედეგი, ერთ ძალიან ბევრი სინონიმი შეიძლება. როგორც შემთხვევა კარგად ჩდება ქართულში, მაგრამ რო დაუკვირდეთ უფრო შემაშინებლად ასე ვთქვათ უფრო მეტი შედეგი აქვს. იმიტომ რეალური სურათი არის ეს. იმიტომ კი არა ჩვენ ვიღაც მაყურებელს დავზარდოთ. უბრალოდ რომ მაქსიმალურად გავიაზროთ რა შედეგებამდე მიყვართ ჩვენს ისევე ჩვენს დაუდევრობას. რადგან ასაუბრის თემაა და ძალიან ხშირად ამას აღნიშნავენ და შეიძლება ძალიან ბევრი მაყურებელს გაუხსნას რომ საქართველოს მეღვინეობის აკვანი, მეღვინეობის ქვეყანა და რატო ვთქვათ საჭესთან ხვიზათ. ფიზიკით იქ სადაც ძალიან მაღალი კულტურა და გვაქვს ჩვენ პრეტენზია რომ ქონდეს მაღალი კულტურა, აი ამ და დამთავრდეს ეს სუფრასთან აი ეს ჩვენი მაღალი კულტურა. ხანერად ნორმალურ ქვეყანას გვექნებათ. კი, ნამდვილად. აი ამ ფუჩაში გადაინაცვლა ეხლა. ჩვენ მაღალი კულტურა. მე თვითონ როცა ღვინის ქვეყანა ხარ და ამ ხრივ ძალიან კარგად გა სიტუაცია, ეგ ნიშნავს უკვე ქვეყნის სიკარგეზე მეტყველებს, ანუ თქვათ ეს შემთხვევა. ეს საჭესთან ამყოფს დემონსტრირება. ხო, ეს ქართული ხასიათიცაა, ასე რომ ცოტა მენტალურადაც და ფსიქოლოგიურადაც ამოცხადებს. და ყოფილი ფუფრასთან და ფუნება არის. ფუნება არის. მე ვფიქრობ რომ რაც უფრო მეტ ადამიანს მიეცემა შესაძლებლობა აი ამ სათვალეში. ფიზელმა ერთხელ მაინც გაიხედოს. მე მგონი არასდროს აღარ დაძება საჭესთან ასომი, იმიტომ რომ მე მართლა გაოგნებული ვარ. მე ხო. მე არაფერი არ არის. არის ამიტომ დადგე საჭემართო საერთოდ წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საჭემართო ხო კომპლექსური საკითხი იქნება, სიჩქარე უნდა შეძლოს დაამუხრუჭა უცებ, ხო სიჩქარე აკონტროლო, საჭი აკონტროლო. გავლად კი ძალიან რთულია სკოლაში, როცა გვაქვს ეხოთები ან უნივერსიტეტში, გავლად კი უჭირთ სწორ ხაზად. თავის თავად ხარ მით უმეტეს როცა საჭემართო. ეხლა ამ თემასთან უშუალო კავშირი არ არის, მაგრამ საწესთან არის. ყველაზე მეტი კატასტროფები, ავარიები ხდება, როცა გზავნილებს აგზავნიან ტელეფონით. ეს არის ყველაზე საშინელება. მაგრამ ეს ერთ-ერთი დიდი პრობლემაა. ეს ერთ-ერთი უდეს პრობლემაა ესეც.
ყველას დიდი მადლობა დანებიო მე არის ჩვენი 112-ის თანამშრომელი ის უშუალოდ იღებს ზარებს და უშუალოდ ამ პროცესს მონაწილე არის როგორც ყველას დიდი მადლობა მინდა გითხრა და განსაკუთრებით თიას რომელიც შეუძლია ძალიან ბევრი რამ გააკეთოს მე ჯერა ამისი და თავისი ესეთ გამოსილება გაუზიაროს მართლაც ხალხს და მოგესალმებით თქვენ. დიდი მადლობა მოწვევით. დიდი მადლობა. ჩვენ დავრუნდებით. დაკავშირებით.